gon' do this. მაგრამ თუ გინდა დავაკონკრეტებ ესა თეატრალური უნივერსიტეტის სამსახიობო ფაკულტეტი. სემონებით ვიქნებოდი სპორტსმენი. დისციპლინა არის ის რაც მომწონს ჩემში, პასუხისმგებლობის გრძნობა და შეუპოვრობა. ესე ერთი კომერი არ მყავს, თუმცა რაღაც ცხოვრებაში რაღაცა ეტაპები იყო, როდესაც რამდენიმე, თქვა, სულ არის ვიღაცა, ვისკენაც რაღაცა მიდიხარ და გინდა მიუახლოვდე. მე თუ უახლოვდები, მე როგორ სხვა არის და ასე. რა ვიცი, ეგრე თითქმის ყველაფერს წავეპოტინე ჩემი ცხოვრების მანძილზე, როგორც ძალისმიერ სპორტის სახეობებს, ისე თქვა აზარტულს, თუმცა აზარტულში არ გულისხმობ მაინც და მაინც კაზინოს და შემდეგ სპორტის სახეობად არ ვთვლი მაგას. იყო რაღაც პერიოდი კრივი, იყო რაღაც პერიოდი ფეხბურთი, ეხლა ეს ბოლო პერიოდი უბრალოდ ჩემთვის ვარჯიშობ ჯანმრთელობისთვის და ვთამაშობ ფეხბურთს ჩემს ზოგი პროფესიონალია, ზოგი ვეტერანია, მაგრამ ასე თუ ისე პროფესიონალებთან მიწევს ხოლმე რაღაცა. ესე გამოცდილების გაზიარება. სულ მინდოდა რომ წყოლოდა და არ ყოლდა ველოსიპედი. არ ვიცი, ესე კონკრეტულად მე ძალიან მომწონს ის ნიჭი რაც მაქვს. თუმცა ვთვლი რომ არ არის სფერო განსაკუთრებით სახელოვნებო კუთხით, რომ აი ბავშვობიდან რომ მეცა და აუცილებლად გამომივიდოდ, ასე მგონია. შეიძლება გადამეტებული წარმოდგენა მაქვს ამ შემთხვევაში, ვთქვათ, ნიჭი ჩემს შესაძლებლობებზე, მაგრამ ვთვლი რომ ადამიანებს შეუძლიათ რაღაცა უნარჩვევების გამომუშავება და კარგად რაღაცის კეთება. აუცილებელი არის ძალიან დიდი ნიჭი. აუცილებელია შრომის მოყვარეობა და კიდევ ერთხელ შეუპოვრობა. კონკრეტული მიზნისკენ უნდა იაროს ადამიანმა. სპორტია ჩემი ჰობი. ძირითადად შემთხვევაში ყველაფერი სპორტთან არის დაკავშირებული. თუ მაქვს თავისუფალი დრო, ჩემი ცხოვრების დაახლოებით 40% მიაქვს სპორტს. უღირსად არ მოვიქცევი და უსამართლოდ არ მოვიქცევი. ეს არის შეგნებულად, რა თქმა უნდა. შეიძლება შეუგნებლად რაღაცა შეცდომები ყველას აქვს და დაუშვა, მაგრამ აი შეგნებულად უღირსად არასოდეს არ მოვიქცევი. ყველა იმ შეცდომას, რაც დამიშვია უნებლიეთ. ოღონდ გულწრფელად ნანობ და არის შაბლონურად რაღაცა მაგარი ტიპი ვარ, რომ ნანობ. მართლა ნანობ იმ შეცდომებს, რომლებიც დაუშვი თუნდაც პირად ურთიერთობებში, თუნდაც ზოგადად. საზოგადოების მიმართ არ ვიცი, მქონია მეც რაღაც შეცდომები, ხშირ შემთხვევაში ჩემი ფისი ხასიათის გამო რაღაცეები წავმიყრანტალებია, რაღაცეები ისე ვერ გამიკეთებია, როგორც უნდა გამეკეთებინა, მაგრამ ნანობ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მეტი თმენის ვალდებულება აქვს ადამიანს, რომელიც რაღაც სტატუსის მატარებელია. ან დიდი ხნის არ მახსოვს წერე რამდენი წლის ვიყავ, მაგრამ ძალიან ბევრი წლის იყო დაახლოებით 16 წლის წინ მოусვენრობა, მონატრება, სტიმული, ძალიან მაგარი სტიმულია, როდესაც შეყვარებული ადამიანი, გარკვეული სიგიჟე, ეჭვიანობა, ძალიან ბევრი რაღაცა. ბევრი ბედნიერება მქონია, მადლობა ღმერთს ცხოვრებაში, ეს კონკრეტულად რო გამოუყო, ვერ ვიტყვი. ყველაზე კარგი ბედნიერება, ეხლა ბონუს რაც მახსენდება, ის იყო ჩემი უახლოეს ადამიანზე ველოდებოდი ძალიან ცუდ დიაგნოზს და საბედნიეროდ არ აღმოჩნდა ასე და ძალიან ბედნიერი ვარ ეხლაც. ქალი ასოცირდება აი რაც სიყვარულებზე ჩამოთვალეთ დაახლოებით ამ ყველაფერს მიუხედავად იმისა, ეს ქალი შენ მე მიყვარს როგორც ქალი, მიყვარს როგორც მეგობარი, უბრალოდ ალბათ ქვეცნობიერად ყველა ადამიანი თავის პროფესიიდან გამომდინარე დებს იმ რესურსს, რომ სადღაც მაინც მოეწონოს საპირისპიროსკენ მისი ქმედება, რაღაცა საქციელი წარმატება. ჩემთვის რაღაცა რო უკვირდები ბევრი წლის მანძილზე, რატომღაც ვფიქრობ, რომ რამეს თუ ვაკეთებ საპირისპირო სქესისთვის რაღაცა მაინც თვლი რომ ყველაზე დიდი სტიმული მაინც არის, როდესაც საპირისპირო სქესისგან რაღაცა სიმპათიას იმსახურებ. ჩემ პროფესიაში ყველაზე მეტად მომწონს, როდესაც ყოველგვარი თრობის გარეშე მე ვიღებ ყველაზე დიდ სიამოვნებას. აი ეს არის ყველაზე მე არ მესმის ადამიანების, რომლებიც
გარკვეული სტიმულატორებით, ნარკოტიკებით, სასმელით და ასე შემდეგ ცდილობენ, რომ აი სცენაზე სიამოვნება მიიღო. ყველაზე დიდი სიამოვნება აბსოლუტურად მთვრალი ჩამოდივარ სცენიდან, როდესაც დიდ დროს ვატარებ სცენაზე, ცოცხალ ბენთან ერთად, ეს არის ყველაზე დიდი თრობა ალბათ არტისტისთვის და არ ვთვლი, რომ ნასვამის ყოფილი ვარ სცენაზე და ძალიან დიდი დისკომფორტი მქონია, იმიტომ რომ ვერ გამიკეთები ეს კაკეთებაც მინდა და იმიტომ რომ ვერ ვარ ფორმაში, აი ნასვამა რო ვითამაშო დაახლოებით ფეხბურთი იგივე წარმატება მექნება როგორც ნასვამი ვიმღერებ, ასე რომ მე ჩემს პროფესიაში ყველაზე მეტად მოწონს ის როგორი თრობა აქვს. გამომდინარე იქიდან რომ მე და ჩემი უფროსი ძმა, პრინციპში ერთი ძმა ყავს უფროსი და დამყავს უმცროსი როდესაც ერთად ვარ ძალიან არაადეკვატურები ვართ ხოლმე და ასე რომ ძალიან ბევრი სისულელი ჩაგვიდენი. სისულელი არის უკვე ჩემი და ჩემი ძმის არსებობა ერთად. ძალიან საინტერესო ტანდემი ვართ. ასე რომ ძალიან განსხვავებულები, თუმცა ერთად რაღაცა კარგი კოქტეილი გამოდის ჩვენგან. ანუ პინგ-პონგივით არის ჩვენი ურთიერთობა, თქაფ და არ ჩერდება, სულ ზემოთ მიდის და თუ რაღაცა მეხი არ დაგვეცა არ ჩერდებით მე. საუკეთესო რაც მაქვს ალბათ არის ჩემი ოჯახი. საუკეთესოა ის რისი ნიჭიც მაქვს. საუკეთესოა ის შეიძლება პათეტიკურად მოიჩვენოს, მაგრამ ის ადგილი სადაც დავიბადე, ძალიან მიყვარს. ქვეყანას გულისხმობ და არა კონკრეტულ რეგიონს. არ ვყოფ მე ასე. აი ყველა ჩემთვის ყველა ერთნაირად ფასეულია. არ აქვს მნიშვნელობა, კახეთი იქნება ბათუმი, აჭარა თუ ასე შემდეგ, ანუ ჩემს მნიშვნელობა აქვს. ეს არის ყველა ერთი და საუკეთესოა ის, რომ სიცოცხლე მაქვს. ყველაზე საუკეთესო ეს არის, რომ შემიძლია აი ზემოთ ჩამოთვლის შეფასება. განსაკუთრებით განვიცდი სოციალურ მდგომარეობას, რომელიც სამწუხაროდ რაც მე ვარ არის. ანუ კარგი პერიოდი არ ყოფილა ესეთი, როდესაც მე რაღაც გარკვეული პერიოდი ცხოვრების ვიყავი მშვიდად აი ამ კუთხით, იმიტომ რომ ვერ აუვლი გვერდს ჩემი ჩემნაირი ემოციური ადამიანები, ანუ არიან ადამიანები, ვინც არ არიან ემოციურები, თუმცა ისინი ძალიან განიცდიან რაღაც. მე თან ამას ემატება ის, რომ ემოციური ვარ და ძალიან მიჭირს ხოლმე ყველაზე მეტად მოქმედებს ალბათ ის, რომ არ არიან დაფასებული ადამიანები, ვინც ამას იმსახურებენ და ძალიან ბევრი ღვაწლი აქვს ქვეყნის წინაშე, საზოგადოების წინაშე და ისე მიდიან ცხოვრებიდან, რომ ის დამსახურებულთან მიახლოებული აღიარებაც არ ქონიათ. მე გავიხსენებ, არ დავასახელებ სახელმწიფოს, მაგრამ გავიხსენებ იმას, რომ ძალიან კარგი ადამიანები, რომლებიც ქართულ განათლებაში ძალიან ბევრი ჩადეს და დღეს რაღაცა მათზე დგას, მათ მემორიალური დაფინანსების საშუალებაც არ ქონდათ ოჯახსთან. მოკლედ, ანუ ეგეთი ადამიანები ძალიან ბევრი ჩვენ ცხოვრებაში. ეს არის ახლა მე ვისაც ვეხები ხოლმე უშუალოდ არის ადამიანები, ვისაც არ ვეხები, მაგრამ ვიცი რომ ეს განცდებია. ძალიან განვიცდი იმას, რომ ქვეყანაში არ არის მწვანე, ჩვენი ქვეყანა არ არის მწვანე და უნდა იყოს მწვანე. იმიტომ რომ სიცოცხლეა სიმწვანე, სიცოცხლეა ხე, სიცოცხლეა ბუნება და ანუ ჩვენ რატომღაც ხარაკის ვიტარებთ, ასე მგონია. ფიზიკურ ტკივილს არ შევეხები, იმიტომ რომ ფიზიკური ტკივილის მართვა მივხვდი რომ შემიძლია. თუ რაღაცა მაწუხებს, ხვდები რომ შემიძლია ამის მართვა. და შეიძლება სასაცილოდ მოიჩვენოს, მაგრამ რაღაცა აზარტიც აქვს ამას, როდესაც ფიზიკური ტკივილი გაქვს და ამის თმენის აზარტი არის, რომ რაღაც ფორმას უძებნი შენ მას და შენს გონებაში სხვა ეტაპზე გადაგყავს, თან ეს პერმანენტული ტკივილი თუა და თუ ანუ არ ჩერდება, უკვე შენ მას მისი დრო გაქვს იმისთვის, რომ მართოს. და ასე რომ რაღაცა ამ კუთხით და რაც შეეხება ზოგადად ტკივილს ეს ორი კითხვა ძალიან ახლოს იყო და რაღაცა დამეშტამპა გონება ამ კუთხით და მაინც იგივე ტკივილზე მივიდივარ, რაზეც ვისაუბრე, რომ ადამიანებს ჩვენ ქვეყანაში არ ვყვართ ერთმანეთი და მან თავდება ალბათ ყველაფერი. არ მესმის, როდესაც იძახიან აფხაზეთი, სამხრეთ ოსეთი
და ადამიანებზე არ საუბრობენ. საუბრობენ რაღაცა ტერიტორიაზე, რაღაცა მიწებზე საუბრობენ, რომელი მიწებიც ხალხის გარეშე ვთვლი, რომ უბრალოდ თვითკმაყოფილებას მოგურის ჩვენს იურისდიქციაში რო იყოს ეს ტერიტორიები. თვითკმაყოფილებას მოგურის ალბათ. მაგრამ მე არ მომგვრის თვითკმაყოფილებას თუ იქ მაცხოვრებელ ადამიანებთან ჩვენ ვერ შევძელით საუბარი. არ მჯერა ალბათ შეუძლებლის. ყველაფერი შესაძლებელია. ამას ვამბობ აბსოლუტურად გულწრფელად. ყველაფერი არის შესაძლებელი. ადამიანს ალბათ რისი წარმოდგენა შეუძლია ის სადღაც დასაშვებია. და თუ ეპოქებს გადავხედავთ და ვიტყვით, ანუ ქვის ხანიდან მოვყვებით, ანუ ქვის ხანასაც თავი დავანებო დაახლოებით მე-11-მე-12 საუკუნეში ის რაც ჩვენ უკვე დღეს ხდება სოფლიოში აბსოლუტურად სხვაპარიც არ იქნებოდა. ასორი ყველაფრის მჯერა. იცი რა, ძალიან მინდა აი ამ ადამიანების გაცნობა შეიძლება უცნაურად მოიჩვენოს იმეს, ვინც შექმნა ატომური ბომბი, ვინც ზოგადად აი კაცობრიობას ვინც ანადგურებს, რა სიამოვნებას იღებენ. რა თქმა უნდა ეს გარკვეული სიამოვნება და აზარტია, როდესაც იმ ადამიანმა იცოდა ვინც ატომური ბომბი შექმნა, ატომურ ბომბს ქმნიდა, მაგრამ მაინც შექმნა. რო არ შევეხოთ ჩვენს თანამემამულეს, რომელმაც არც თუ ისე კარგი დღეები დააწია და მის ვიზავის ჩრდილოეთ ევროპაში, რომელმაც არც თუ ისე მოკლედ ძალიან ისეთი აი ადამიანების გაცნობა მინდა, რომ თუ აი იგივე საშუალება მექნებოდა როგორც ჩვენ მე მისაო კითხვებს და როგორი გულწრფელიც მეორე ისეთი გულწრფელები იქნებოდნენ, ძალიან საინტერესო იქნებოდა მათთან შეხვედრა, იმიტომ რომ რატო გააკეთეს ეს, რატო აკეთებენ. და კარგი იქნებოდა ეს მათი გაცნობის პერიოდი ყოფილიყო მაშინ სანამ ამ ყველაფერს გააკეთებდნენ. ესე არ მახსენდება, მაგრამ ალბათ 10 რო ავიღოთ 7 ბილწი იქნება. ხო, მაგრამ ეს ისეთი ორგანულია, რომ რა ვიცი, რაღაცა ისეთი აღარ გულტია ცინიკური, ირონიული, იუმორით გაჭირებული რა თქმა უნდა და არა ბოროტი, მოკლედ რაღაც ძალიან ბევრი ფრაზაა. ბოლო პერიოდში გამომდინარე იქიდან რომ დილის წამყვანი ვარ რადიოში, დილამშვიდობისა, რომელიც ისმის შემდგომ და როდესაც ეხლა საღამოს ეთერიც მაქვს ასაყვანი ტელევიზიით და ვცდილობ რომ უცებ სადმე დილამშვიდობის არ გავიქნია, იმიტომ რომ იმდენად მექანიკური გახდა ეს დილამშვიდობისა, რომ სადმე არ ვთქვა ეს შუაღამისას დილამშვიდობისა. ნუ ეს ალბათ რამდენიმე კითხვის წინ დასმული კითხვის გაგრძელება იქნება, ჯერ ყველაფერი შესაძლებელია. მართლა მჯერა ამის. ძალიან ძნელი ადამიანები გამოსწორდნენ, მაგრამ ესე შესაძლებელია არიან, რომ მე სულ ვიზახი, რომ გამოსწორებული ადამიანი ძალიან ცოტა არსებობს. ახლა არის რომ გამოსწორდები დაახლოებით, მე ამას შევცვლი. როდესაც ემოციური მდგომარეობა დგება, ნუ სიმშვიდეში ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ემოციების მართვა და შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ის რაც გამოსწორებაზე ვისაუბრეთ სიტყვაზე ვამბობ. მაგრამ ისთვის იმას ვითარებაში ვაკონტროლებ. როდესაც ემოციური მდგომარეობა მიდგება, მე უკვე ის ჩემი ავთენტური ხასიათი რაც მაქვს, ალბათ ის მოდის წინ და შესაბამისად უკვე ვეღარ ვაკონტროლებთ იმ ყველაფერს. ძალიან რთულია. თუმცა არიან ადამიანები, ვისაც ამის მართვა შეუძლიათ. ოჯახი არის ალბათ ყველაზე მეტი სტიმული და საფიქრალი ადამიანის. მიუხედავად იმისა, რომ მე ოჯახთან ერთად არ ვცხოვრობ ცალკე. ჩემი ალბათ ყველა ფიქრი მნიშვნელოვანი უკავშირდება ჩემებს, ჩემს ოჯახს, ჩემი ოჯახის წევრებს და ძალიან მეამაყება მე ჩემი ოჯახი და ჩემი ოჯახის წევრები. ძალიან მენატრება მამა, რომელიც აქეთ არ ცხოვრობს და იშვიათად ვნახულობ. და ძალიან მინდა რომ ყველა ერთად შევიკრიბოთ და ერთად ვიცხოვროთ. ანუ ძალიან ისეთი წინასაარჩევნო განცხადებას გავს, მაგრამ ნუ ესე ჩემი სურვილი ასეთი ოჯახი, ასეთი ჩემთვის სიმყარის და ერთიანობის სიმბოლოა და აუცილებელი არის ყველანი ერთად ცხოვრობდნენ იმისთვის რომ ერთიანობა გქონდეს ჩვენ, ჩვენ შეიძლება ერთად ცხოვრობდნენ, მაგრამ საერთოდ არ იყოს ერთიანობა. ჩემი სურვილი რომ ჩემი ოჯახი იყოს ერთიანი. ალბათ სკოლის ან საბავშვო ბაღის ასაკში. იყო ერთგანაც და მეორეგანაც. იშვი ანუ რო თქვა რომ ძალიან ბევრი შეყვარებული მყავდა. აი ამ ასაკამდე ძალიან ის მოგატყუებთ. ერთი ხელისითების მეყოფა ალბათ. ნუ სიყვარული რასაც ქვია. შეცდომა მისწვენი. შეცდომას რო უშემწვენი. და ძალიან ღიზიანდება საკუთარ თავს. მწვენი ერთი
და მე ვიზიანდები საკუთარ თავზე როგორ დამემართა ეს. ვინც ამბობს რომ კომპლექსოა, არ ვიცი. ალბათ ყველაზე მეტი კომპლექსი მას აქვს. მაქვს კომპლექსები არ მიყვარს ბევრი ხალხი. ეს იმას არ ნიშნავს რომ მე ვიღაც მიცნობს და რაღაცა. არა, უბრალოდ არ მიყვარს ბევრი ხალხი, რაღაცა ცოტა ასოციალური ვარ ამ კუთხით. ყოველთვის ვიდრე ადამიანს ჩემთან ახლოს მოგუშვებ ან მე მივალმასთან ახლოს ყოველთვის რაღაცა ძალიან შორიდან ვაკვირდები მათ ქმედებებს. ალბათ იმიტომ რომ გული არ მეტკინოს მე ან პირიქით რაღაცა უსაფრთხოების განცდა მაქვს მომატებული. ალბათ ეს ხსნობა იმის რომ რამე არ მოხდეს. ამიტომ ალბათ ერთ-ერთი კომპლექსია ხო ჩემს ადგილზე ადამიანების ზოგი ისეთ გახსნათ რა იწყებენ ურთიერთობას პირდაპირ მეორე დღიდან და მე ვერ ვიწყებ. ყველა სექსუალური ქალი არ არსებობს. ყველა ქალში არის რაღაცა სექსუალური, თუმცა არიან ქალები რომლებიც არანაირ განცდას არ აღმიძროს და შეიძლება ჩემს გვერდზე ვინმე მამაკაცი დნებოდეს. მისი შემხედვარი, ანუ ყველა ადამიანს თავისი სექსუალობის აღქმა აქვს. არ ვიქნები ძალიან გამორჩეული ალბათ რა მანქანის გასაღები, საათი და ტელეფონი. ეს სამი ნივთია და მეც დავამატებ კომბალი, რომელიც მანქანაში მიდევს. მე ვიღვიძებ აი ასე. აი ესე ვიღვიძებ, განცდები არ მაგან აი ესე რო უყენიათ დაახლოებით ესე გრაგრილზე რო არის რა 7 საათი და 40, 7 საათი 42, 7 საათი 43 ნახევარი და ესე არ მიყენია. მე თითქმის ეთერი როდესაც მაქვს 6-ის ნახევარზე ვიღვიძებ, აბსოლუტურად მტკივნეულობთ. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი პროფესია, პირდაპირი პროფესია და არა ეს წამყვანობა, მოითხოვს იმას, რომ შეიძლება ღამით მომიწიოს მუშაობა სადმე და დაახლოებით 3 საათიანი ძილი მქონდეს. აბსოლუტურად ჩვეულებრივ ვიღვიძებ ბავშვინაური ცხოველი ბატონი ბურთაზი, რომელსაც ვასეირნებ სანამ წავალ სამსახურში და მოკლედ ეს რიტუალი დილით არის, რომ ჩვენი გაღვიძება, რა თქმა უნდა, მე რო ვიღვიძებ ბურთაზა უკვე მიყურებს მელოდება, მოდი საავდგები, დავდივარ წაკიწოკი უყან დამდეს ყველგან. და თუ გაჩერდი გეჯახება, იმიტომ რომ თვითონაც ახალი გაღვიძებულია, მოკლედ შეტიკა დილა არის ჩემი და ჩემ ბურთაზას. რა თქმა უნდა, ყავა და ასე შემდეგ. სხვათა შორის მე ვწერ ხოლმე ჩემს მოგონებს, როდესაც საშუალება მაქვს ამის და დრო მოთხრობების ფორმას ვაძლევ ამ ყველაფერს და ჩემს მიკრო წრეში ძალიან ისეთი უყვარდა მოწონთ ჩემი დაწერილი მოთხრობები. ყველა არის ჩემი ბავშვობის მოგონება. ჩემი ბავშვობა 100% უკავშირდება ჩემს სოფელს, კარალეთს, რომელიც ძალიან მიყვარს. და ყველაფერი უკავშირდება ბაღს, ბუნებას, ცხოველებს, პაპას, ბებოს, იქ მეგობრებს, ბავშვების მეგობრებს, რომლებიც სკოლაში ცხოვრობენ კარალეთში. საცურაოზე გაპარვას, რაღაცის მოპარვას, რაღაცა თამაშებს, რაღაც შეცდომებს, რაღაცა ფეხის მოგრძობას და ასე შემდეგ ძალიან ბევრი რაღაცა, რომელიც ძალიან ცოტა უკავშირდება სკოლას. ძალიან ცოტა. ყველაფერი უკავშირდება უფრო ის თავისუფლებას და იმ განცდას, როგორი კარგია ბავშვობა და ყველას ურჩევ, რომ თუნდაც ფერადი ცხოვრება გქონდეთ, აუცილებლად სოფელთან გქონდეთ ძალიან მჭიდრო კავშირი და კორპუსებში და კორპუსების ძირში წინვე აშენენ ავტოფარეხებთან გაატარებინებენ ბავშვს და ორი კვირა რო წაიყვანეს სურამში აშვეს. ბევრი კონტაქტია ბუნებასთან საჭირო, ძალიან ბევრი, რომ ბავშვები იყვნენ დამოუკიდებლები, მეტი თავისუფლება მიცემ ბავშვებს, როდესაც ბუნებაში ერენ, თუნდაც რაღაცა იტკინონ, არ არის ამის პრობლემა, რაღაცა მშობელმაც გარისკოს, რომ ბავშვი მიეჩვიოს, როდესაც მიდის სადმე, საკუთარი გამოცდილებით ეძახი, რომ სადმე რომ მივიდივარ, სადმე გადასახტომია, სადმე გასაცურია, სადმე გადასაძრომია, დედას არ უნდა დაუძახო, დედა აქ როგორ გადავიდა, რამე არ მომივიდა, ნუ რისკი უნდა იცოდე, მე ეს ცხოვრებაში მე ეს მასშტაბი იზრდება და უკვე ჩვეულება იმის, რომ მე დამოუკიდებლად მივიღო რაღაც გადაწყვეტილება კონკრეტულ სიტუაციაში, ხო? უნდა ვიცოდე, რომ მე არავინ მომეხმარება აქ რა და ამიტომ ეს ყველაფერი არის თავდაჯერებულობის პირველი წამალი, როდესაც ბავშვები არიან თავისუფლები. ძალიან ბევრი. ძალიან ბევრი. ძალიან ძირითადად ეს ჭორები უკავშირდება სამწუხაროდ ვთვლი რომ ეს მდაბიო ჭორები რომელსაც ძირითადად პირად ცხოვრებას ეხება ხოლმე. აი მეტი იქით არ მიდის რა, ანუ აი ეს ფანტაზია ალბათ არ მიდის, სამწუხაროდ ძალიან წყდება გული და ალბათ ეს ყველაფერი
გაუთავებელი უაზრო ток-შოუების ბრალიც არის, რომლებიც ძალიან ცუდად მოქმედებს ალბათ და იმ ყველა თემა ხო არ შეიძლება რომ ვიღაცის ცხოვრებაში რაღაცა წავიკითხო, ვიღაცა დაოჯახდნენ ზუსტად ვიცი რომ პროექტია. აი ილაპარაკონ ამათმა და ეს ხალხიც ამან ყველა გადაგდებული ჭიაყელის გარეშე ანკეს მაინც ჭიაყელას არ უკეთია. აი цари ლანკეს ეგებიან და ამ ყველაფერს აზიარებენ სოციალურ ქსელებში, მერე ჭორავენ, ან მოკლედ აი ესეთი ჭორებია და რომელზეც უკვე თავიდან მეცინებოდა ვიღაცასთან რომ მაწყვილებდნენ, მერე ღიზიანდებოდი, მერე ეს განცდა გადიოდა, მერე ხელახლა იწყება ეს ტრიალებს რაღაც ეს განცდა, იმიტომ რომ სერიოზულად ვერ აღვიქ ამ ყველაფერს, უბრალოდ გული მწყდება რომ ადამიანები საკენკად აი ძალიან უაზრო რაღაცებს იყენებენ და კარგი იქნება რომ ჩვენ მედია საშუალებებმა ყველამ რა თქმა უნდა ახლა მე არავის არ ჭკუას არ ვარიგებ, ჩემი სურვილია რომ კარგი იქნება რომ თუ რამეს გავაკეთებთ მეტი ინტელექტით იყოს ეს გაზავებული და მეტი განათლება მივცეთ და შემეცნებითობა იყოს მეტი. ჭორები კი არა რომ ვიღაცას ჯადოს უკეთებს, ვიღაცასთან დადის, ვიღაცა ამ ორიენტაციისა, ვიღაცა აი უბრალოდ აი ამ თემებს ვერ გაუცდით ძალიან ბევრი წელი. აი რო ავიღოთ ჩანაწერები, ჩავთვალოთ 2000 რა ვიცი 5 წლის იგივე ток-შოუ ან იგივე ტიპის ток-შოუები, რომელიც გადის დღეს ეთერში, თემა და სტუმრები არის ერთი და იგივე. არაფერი არ იცვლება და ეს ადამიანები მთელი მაცხოვრებლები არიან აი ამათ დამოკიდებული. ვთვლი რომ მაინც კავკასიური ხასიათი მაქვს. ჩემი კავკასიური ხასიათი არის შეუპოვარი მებრძოლი გონება გამჭრიახი, ეს აუცილებლად ასეა და დარწმუნებულია რომ შინაგანი ინტელექტი ჩვენ ქართველებს კიდე განსხვავებით ჩვენი მეზობლებისგან, განსაკუთრებით ძალიან ისეთი კარგი შინაგანი ინტელექტი გვაქვს, რესურსი გვაქვს, ბაზა გვაქვს კარგი, რომელზეც ძალიან მყარად დაშენდება ნებისმიერი ანუ დიდი ცოდნაც და დიდი წარმატებაც. უბრალოდ ჩვენს სწორი ფორმა უნდა მოუზრუნოთ ჩვენს ხასიათს. ვაფასებ აღიარებას, როდესაც აღიარებენ ადამიანები შეცდომის აღიარებას. ყველაზე ისეთი და პატიება. როდესაც აპატიება. წარმატება არ არის ერთ კონკრეტული ეტაპი. წარმატება არის სულ რაღაცა ამ ყველაფერს ვითარდება, სულ რაღაცა ემატება ამ შენს რაღაცა მოპოვებულ აღიარებას, პირად წარმატებას, როდესაც შენ თავთან აღიარებ. შეიძლება ვიღაცამ ჩაგთვალოს წარმატებულად და შენ სულ სხვაგვარად ფიქრობდი ამ შემთხვევაში. ვიღაცამ ჩემი კონკრეტული გამოსვლა ჩათვალოს, რომ მე წარმატებული გამოსვლა მქონდა, მაგრამ მე ვთვლიდე, რომ ეს არ იყო კარგი გამოსვლა. ან თუ სხვა კუთხით გადავალთ, შეიძლება ვიღაც თვლიდეს, რომ კონკრეტული ადამიანი არ არის წარმატებული რაღაცა კუთხით. და ეს ადამიანი თვლიდეს წარმატებულია. ჩემთვის წარმატება დაიწყო ძალიან ღრმა ბავშვობიდან, როდესაც შემდა უნებურად მე ვერც ვაცნობიერებდი, რომ რაღაც ნიჭი მქონდა, იმიტომ რომ ეს მეგონა რომ ყველას ჰქონდეს, იმიტომ რომ მე პატარა ვიყავი და ჩემთან ერთად მოდიოდა ეს ყურში რომ ესმოდა რაღაც და ავყვებოდი. და სხვადასხვა ძალიან მიკვირდა ხოლმე, როდესაც გუნდში გვამღერებდნენ. და გადაუხე ცოტას. გუნდში გვამღერებდნენ და გუნდში არ ანუ სხვები რო ვერ მღეროდნენ, მეგონა რომ რაღაცა ავად იყვნენ ისინი, იმიტომ რომ რაღაცა ჭირდათ ამათ, ისეთი განსაკუთრებული, რასაც ვერ ხვდებოდი რა ჭირდათ ამ ბავშვებს, იმიტომ რომ სახში მიდიოდი და შემეს ვეკითხებოდი, რომ აი მე რო ამას რო ვაკეთებ, იმათ რა ჭირთ, ისინი რატო ვერ შვებიან ამას და ნუ ახსნას აზრი არ ქონდა, იმიტომ რომ ხვდებოდნენ რატო მქონდა ეს კითხვა, იმიტომ რომ მეგონა რომ ეს მოცემულობა იყო ესეთი, რომ ყველას უნდა შეძლებოდა. დავიწყებ არ მინდა რომ იყოს, რომ მარტო იმიტომ დამიმახსოვრონ, რომ არ გავღერო და ან მარტო იმიტომ დამიმახსოვრონ, რომ ბევრი სიმღერა შეწერა, მაგრამ რაღაც. მინდა რომ დამიმახსოვრონ როგორც ღირსეული ადამიანი. ეს არის ალბათ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. ღირსეული ადამიანი, იმიტომ რომ ჩემთვის ღირსებით ფასდებიან ადამიანები და არა ნიჭით. ჩემთვის ესეა. ნიჭი ღირსების გარეშე ბოროტება. აი ჩვენ ვისაუბროთ დასაწყისში იმ ადამიანებზე, რომლებიც ძალიან ნიჭიერები იყვნენ ის ადამიანები, ვინც მსოფლიოს თავის ჭკუაზე ატარა. ატრიალეს ისე როგორც უნდათ. უბრალოდ იმ ფორმით, რომელიც ჩემთვის ბოროტება იყო. უღირსის აქციელის ატრიალეს. მე ვთვლი, რომ ღირსეულად ამის კეთება უფრო კარგია.